მოგესალმებით. დღეს ორშაბათია, 22 დეკემბერი. ეთერში ევროპული სკოლის სიახლეები, ანუ ეს ნიუსი. გადაცემას წაუძღვები მე, მე-4 ა კლასის მოსწავლე ელენე ცხადაძე. ორშაბათს მე-7 კლასელების სტუმარი იყო მათივე ყოფილი თანაკლასელი, კატო კოპალეიშვილი, რომელიც ამჟამად საფრანგეთში, კერძოდ სტრასბურგის ერთ-ერთ სკოლაში სწავლობს. ჩვენი სიუჟეტი. მოგესალმებით, დღეს ჩვენი სტუმარი არის კატო კოპალეიშვილი, რომელიც ჩვენ სკოლაში სწავლობდა და წავიდა საფრანგეთში. დღეს ჩვენთან არის სტუმრა და მოდით გავესაუბროთ. კატო, როგორ ახარ? კარგად. დიდი მადლობა, რომ გვესტუმრე. მოგერატოთ ვარო ჩვენი სკოლა. კი, ძალიან პირიქით. მადლობა თქვენ, რომ მიმიღეთ. მე ვსწავლობ სტრასბურგში, ერთ-ერთ კოლეჯში, კოლეჯ დე ლესპლანად და დავდივარ და ვარ მე-5 კლასში, ანუ 2015 კლასში. რანიშნებს სწავლობ აქ, ჩვენთან ძალიან კარგად სწავლობდია. იქ ძალიან კარგად ნამდვილად ვარ სწავლობ, იმიტომ რომ ფრანგულში მაინც მიჭერს და ცუდად ნარწავობ, საშუალო ნიშნები მყავს. ჩვენ მეგობარი გაიჩინე? კი, თალკასთან მეგობრობ. გაკვეთილები მაქვს 5-მდე და ძირითადად მე ყველა დაღლილები ვარ თხომი, ამიტომ ვითუ ძირითადად ყველა ცხოვრობს გარეუბნებში, ანუ ცენტრში არავინ არ ცხოვრობს და ესე ვერავის ვერ ხვდები, იმიტომ რომ უნდა 1 საათი მაგაცახში მისვლას, ან არ უშვებენ და მოკლედ ძალიან მოწესრიგებულები არიან და საფრანგეთში ვისთან ერთად ცხოვრობ? დაიდაჩემთან ერთად ცხოვრობ. სკოლაში არ არის რადიო, არც ტელევიზია, მაგრამ მე როგორც გავიგე 900 ბავშვი და ძნელია ცოტა, ანუ იქ ტელევიზიის ყველა ბავშვი რომ წაიყვანოს გადაცემა და გაკეთე და ჟურნალი თუ არ ვწდები. კატა, სკოლაში ფორმებით დადიხართ? არა, სკოლაში ფორმებით არ დავდივართ. საყურებიც გვიკეთია, რამდენად ზომისაც გვინდა, ზომებიც გაჟლილი გვაქვს. და კიდე ტელეფონები ეზოში ხმარება შეიძლება მხოლოდ და ეზოში ყოველ დასვენებაზე ვარ 10 წუთიანზე. გვეთხარი, რას აპირებ ზამთრის არდადეგებზე? ზამთრის არდადეგებზე ვაპირებ თბილისში ყოფნა, შეიძლება სასრიალო დავიდე გუდაურში, არ ვიცი, ნახოთ. 2 დღით მეტი თუ არა, იმიტომ რომ 2 კვირით ვარ ჩამოსული და ბევრი ვიღაცა მყავს ზანახავი და მივდივრუნდები 4-ში, 4 იანვარს. ძალიან კარგი, გისურვებ წარმატებებს და კიდევ გესტუმრე. სამშაბათს ხელოვნების ის მოსწავლეთა მხატვრული ნამუშევრების გამოფენა გაიხსნა. ჩვენი ჩანახატი. ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ყველა დამრიგებელს, ჩვენთან თანამშრომლობისთვის, სკოლის დირექციას, გამოვყოფილ ნანა ივანიძეს, ჩვენი გულშემატკივრობისთვის. ჩვენი იდეა იყო ეს ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი ლამაზი დერეფანი მეორე სართულის კიდე უფრო გავიმშვენეთ, გავილამაზეთ. ერთისე დიდი მადლობა. სასურველი ეს გაფენა დარჩეს არდადეგების პერიოდში, რომ დაბრუნდებიან ბავშვები, დავახატოთ ლამაზი კუთხე, ლამაზი დერეფანი. რამდენიმე დღეში ინგლისური ენის კათედრის პედაგოგები სპეციალური პროგრამით ლონდონში გაემგზავრებიან. გთავაზობთ ჩვენს ინტერვიუს. ადრე გამოგვიდა მე ვარ მაია გურგენიძე.
ა პროფესორი, უნდა სახელმწიფო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მასწავლებელი ინგლისური ენათა ცენტრის. ჩვენი მასწავლებლები მიდიან ნოტინგემის უნივერსიტეტის ენების ცენტრში მასწავლებელთა მოსამზადებელ კურსზე. ეს კურსი სპეციალურად არის მომზადებული ამ ჩვენი მასწავლებლებისთვის. არის ერთკვირიანი, მაგრამ დიდი ინტენსივობით არის, იმიტომ რომ იწყება 9 საათზე და დღის 4 საათამდე მხოლოდ ერთი შესვენება აქვს დანარჩენი სულ მეცადინეობენ. ზოგადი მეთოდის, ანუ თანამედროვე მეთოდის გაცნობა მოხდება ჩვენი მასწავლებლებისათვის. ნახოთ როგორი იქნება ტესტი ექნებათ რო ჩავლენ და ტესტი ექნებათ და ანუ რითაც და დაამოწმებენ რამ ხელა განათლება მიიღეს. ნახოთ რა სიზამენ. დარწმუნებული ვარ ყველაფერი კარგი. დიპლომს აძლევენ, ანუ მასწავლებლები ტრენერები გახდებიან ესენი, ანუ სადაც არ უნდა წარადგინონ, თვითონ შეეძლებათ და შეეძლებათ კი არა აუცილებლად მოეთხოვებათ, რომ ამ კურსის გავლის შემდეგ მათ აუცილებლად ჩაატარონ თვითონ ტრეინინგი და სხვა მასწავლებლებს გააცნონ რა პროგრამაზე იყვნენ. ეს არის მოთხოვნა, ანუ აუცილებელია, რომ მათ თვითონ ჩაატარონ. ამას კიდევაც გეგმავს ეს English Book და როგორც კი პირველი ტრეინინგი გვექნება, ამ პირველ ტრეინინგზე რიგრიგობით ყველანი ჩაატარებ თვითონ ტრეინინგს. ქაბატონ მაიას, საქართველოს უნივერსიტეტ, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტ, დიდი მადლობა. სპეციალურად განსაკუთრებული დიდი მადლობა ოქსფორდ, კი, ოქსფორდის Books, ანუ ეს არის მაღაზია, ჩვენი კომპანიონები, ვითაც ჩვენ სარგებლობთ საერთოდ მთელ პროგრამას, ორგანიზაციულ საკითხებს და გარდა ამისა მე ჩემი კოლეგების სახელით მინდა ძალიან დიდი მადლობა მოუხადო სკოლას, ქალბატონ ანას და ბატონ ვახტანგს ფინანსური და მორალური მხარდაჭერისათვის. ოთხ შაბათს განათლების სამინისტროს წარმომადგენლებმა ევროპული სკოლის არჩინებულ მოსწავლეებს საჩუქრად გადასცეს კომპიუტერები. ჩვენი სიუჟეტი. მე და მეორე კიდე ორგანიზაციის ოჯახი წარმოვიდგინე საერთოდ მე და პაპა. თუმცა ეს ყველა ოჯახი არა, საჭიროა დეკემბერს ევროპული სკოლის სააქტო დარბაზში გაიმართა სკოლამდელი აღზრდის ცენტრის მოსწავლეთა საახალწლო ზეიმი. ჩვენი სიუჟეტი. როგორი ახალ ბავშვებო? ესე მოვიდა. სკოლის ბავშვებს გამომაგზავნა მე. რადგან ბავშვებს უნდა ვასწავლოთ მისამებ თოვლის ბაბუის. თან ახლა ხარ ბავშვებო რომ ვისწავლოთ? დიდი საჩუქრები. 1 2 დაგვიამე. ეხლა მარცხენა ფეხი. ჩავკიდოთ ხელები უცბად? მალე, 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 მალე. და 4 ნაბიჯით გადავწი. 1 2 3 4 5 6 1 2 3 4
ხოჩა, არ გიბიჭი ხარ, ხოჩა. შენ ცი ლექსები აბა მითხარ. ასე ყველა განაბესნორი თაი ბანკანა მოაკვლევ კოტა. ხოჩა, ხოჩა, აბა შენ. ვაი მე რა მოწხია, რა მოწხი. შენ ცი. მითხარი აბა? იყურა. მამაღლა. თოვლი მოდის ხო? მამაღლა. იყოს თუ? სანტარია. ხოჩა, თოვლი მოდის და თავია. აბა ლიზი. ოჩა ფიგრიჭია, ოჩა მაგარი გოგოხო. გარაცილა სახსიკი, საურაცილა, ხოდაში ვაღამენდე, ჩამედინე პირეთ, თოლის ბაბუ მესის, გასის მარიახთა, როცა გამო მეღვიდე, საჩუ ქრებიდა. ოჩა, ოჩა. აბაჩი? არცთოს აბრი ჩარცქარია, თუმცა გარე ზამთარია, თოვლის პაპა გეხვეწები, კიდევ ერთხელ მოდი მალე, საჩუქრები თუ არ აგავს, თოვლი მაინც მოგვიტან, თანავრას გავს არც ყილო, არც ლობო არც ფანქარია, გარეთ გაზაფხულია და კალენდარზე ზამთარია. ხოჭა, ხოჭა, აბა შენ? ნახანია ამ დღეს ველი, როგორც იქნა აღვიცივდა, პატარებთან შესახვედრად მოვიჩქარ, მაღლაციდა შუა ღამის 12-დან ჩამორეკავ ზალი როცა საჭრის მინეს მოგიხატა და ახალ წელს მოგიღო. ხოჭა, აბა? ახალ ჩუმართრად ქადის ქარ. თოვლის ბაბა ნედა შუა ღამეს რად უკვე ერთოვერ ნედა ნატრო დამაქცეული თოვლის ბაბის ნახვა კიდევ ერთების მოსვლა სადველოდო ახლა. კარგი ბიჭი ხარ? ცენტრალ ქათქათებს ბიდორი ბიჭორას უზიკერასა გამოდი გამომზიოდი რა ჯობს ავთორის ცქერასა ნახე როგორი ბიჭი ვარ ციკას რო გავასრიალებ ხანზე დაგისვავ ლამაზად ხანთოლში გაკოდრიალებ.
საახალწლოდ ევროპული სკოლის თანამშრომლებისათვის საახალწლო ზეიმი გამართა. ჩვენი სიუჟეტი. Thank you.
დღეებში ევროპულ სკოლაში მოსწავლეთა რაოდენობა მიკლო, რაც იმედია მომავალი წლიდან გამოსწორდება. ჩვენი მასალა კი ასე გამოიყურება. ეს იყო გემშვიდობებით, კეთილი სურვილებით. გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს. ეს წელი წარმატებული ყოფილიყო ევროპული სკოლისათვის. კარგად.